ფრაგმენტები შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნიდან. რომელმან შექმნა სამყარო, ძალითა მით ძლიერითა, ზეგარდმო არსნი სულითა, ყუნა ზეცით მონაბერითა, ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა, გვაქვს უთვალავი ფერითა, მისგან არს ყოვლი ხელმწიფე, სახითა მის მიერითა. მიბრძანეს მათად საქებრად თქმა ლექსებისა ტკბილისა, ქება წარბთა და წამწამთა, თმათა და ბაგე კბილისა, ბროლ ბალახში სათლილისა, მის მიჯრით მიწყობილისა, გასტეხს ქვასაცა მაგარსა, გვრდემლი ტყვიისა ლბილისა. რაცა ვის რა ბედმან მისცეს, დასჯერდეს და მასუბნობდეს. მუშა მიწყივ მუშაკობდეს, მეომარი გულოვნებდეს. კვლავ მიჯნურსა მიჯნურობა უყვარდეს და გამოსცნობდეს. არცა ვისგან დაიწუნოს, არცა სხვასა უწუნობდეს. შაირობა პირველადვე სიბრძნისაა ერთი დარგი. საღმრთო საღმრთოდ გასაგონი, მსმენელთათვის დიდი მარგი. კვლავ აქაც აი ამების, ვინცა ისმენს კაცი ვარგი. გრძელი სიტყვა მოკლედ ითქმის, შაირია ამად კარგი. მოშაირია რა ჰქვიან, თუ სადმე თქვას ერთი ორი. თავი ყოლა ნუ ჰგონია, მელექსეთა კარგთა სწორი. განაღა თქვას ერთი ორი, უმსგავსო და შორიშორი. მაგრა იტყვის, ჩემის ჯობსო, უცილობლობს ვითა ჯორი. მეორე ლექსი ცოტაი, ნაწილი მოშაირეთა, არ ძალუც სრულქმნა სიტყვათა, გულისა გასაგმირეთა. ვამსგავსე მშვილდი ბედითი ყმაწვილთა მონადირეთა. დიდსა ვერ მოჰკლვენ, ხელად აქვს ხოცა ნადირთა მცირეთა. მესამე ლექსი კარგი არს სანადიმოდ სამღერელად, სააშიკოდ, სალაღობოდ, ამხანაგთა სათრეველად. ჩვენ მათიცა გვიამების, რაცა ოდენ თქვან ნათელად, მოშაირი არა ჰქვიან, ვერა სიტყვის ვინცა გრძელად. ვთქვა მიჯნურობა პირველი და ტომი გვართა ზენათა, ძნელად სათქმელი, საჭირო გამოსაგებნი ენათა. იგია საქმე საზეო, მომცემი აღმაფრენათა, ვინცა ეცდების, თმობამცა ჰქონდა მრავალთა წყენათა. მას ერთსა მიჯნურობასა ჭკვიანნი ვერ მიხვდებიან, ენა დაშვრების, მსმენლისა ყურნიცა დავალდებიან. ვთქვნე ხელობანი ქვენანი, რომელნი ხორცთა ხვდებიან, მართ მასვე ჰბაძვენ, თუ ოდეს არს იძვენ, შორით ბნდებიან. მიჯნური შმაგსა გვიქვიან არაბულითა ენითა, მით რომე შმაგობს მისისა, ვერ მიხვდო მისა წყენითა. ზოგთა აქვს საღმრთო სიახლე, დაშვრების აღმაფრენითა. კვლავ ზოგთა ქვეუც ბუნება კეკლუცთა ზედა ფრენითა. მიჯნურსა თვალად სიტურფე მართებს მართვითა მზეობა. სიბრძნე, სიუხვე, სიმდიდრე, სიყმე და მოცალეობა. ენა, გონება, დათმობა, მძლეთა მებრძოლთა მძლეობა. ვისცა ეს სრულად არა სჭირს, აკლია მიჯნურთ ზნეობა. ამა საქმესა მიჯნური ნუ უხმობს მიჯნურობასა. დღეს ერთი უნდეს, ხვალე სხვა, სთმობდეს გაყრისა თმობასა. ესე მღერასა ბედითსა ჰგავს ვაჟთა ყმაწვილობასა. კარგი მიჯნური იგია, ვინ იქმს სოფლი სათმობასა. მიკვირს კაცი რად იფერებს საყვარლისა სიყვარულსა. ვინცა უყვარს, რად აყივნებს მისთვის მკვდარი მისთვის წყლულსა. თუ არ უყვარს, რად არ ასძულს, რად აყივნებს რაც ასძულსა. ავსა კაცსა ავი სიტყვა, ურჩევნია სულსა გულსა. თუ მოყვარე მოყვრისათვის ტირს ტირილსა ემართლების, სიარული მარტოობა შვენის გაჭრად დაეთვლების, იგონებდეს მისგან კიდე ნუ რაოდეს მოეცლების, არ დააჩნდეს მიჯნურობა სჯობს თუ კაცსა ეახლების. უბრძანა, გკითხავ საქმესა, ერთგან სასაუბნაროსა, რა ვარდმან მისი ყვავილი გაახმოს და ამჭკნაროსა, იგი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღნაროსა. მზე ჩაგვისვენდა, ბნელსა ვსჭვრეტთ, ღამესა უთენაროსა. მე გარდავსულ ვარ, სიბერე მჭირს, ჭირთა უფრო ძნელია. დღეს არა ხვალე მოვკვდები, სოფელი ასრე მქმნელია. რაღაა იგი სინათლე, რასაც ახლავს ბნელია. ჩემი ძე დავსვათ ხელმწიფედ, ვისგან მზე საწუნელია. თუცა ქალია, ხელმწიფედ მართ ღმრთისა დანაბადია. არ გათნევთ, იცის მეფობა, უთქვენოდ გვითქვამს კვლადია. შუქთა მისთა ებრ საქმეცა მისი მზებრ განაცხადია. ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვადია. გულსა მისსა მიჯნურობა მისი ჰქონდა დამალულად. რა მოშორდის ვერ მჭვრეტელმან ვარდი შექმნის ფერნაკლულად. ნახის ცეცხლი გაუახლდის, წყლული გახდის უფრო წყლულად. საბრალოა სიყვარული კაცსა შეიქმს გულმოკლულად. ვარდთა და ნეხვთა ვინათგან მზე სწორად მოეფინების, დიდთა და წვრილთა წყალობა შენ მცა ნუ მოგეწყინების. უხვი ახსნილსა დააბამს, იგი თვითების, ვინების. უხვად გასცემდი, ზღვათაცა შესდის და გაედინების. მეფეთა შიგან სიუხვე, ვით ედემს ალვა რგულია. უხვსა მორჩილობს ყოველი, იგიცა ვინო რგულია. სმა-ჭამა დიდად შესარგი, დება რას ავარგულია. რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. ქალმან ჰკადრა, მოგახსენებ მე სიტყვასა დანაყბედსა. ჰე მეფეო, რა დემდურვი ანუ ღმერთსა, ანუ ბედსა. რა დასწამებ სიმწარესა ყოველთათვის ტკბილად მხედსა. ბოროტიმცა რად შეექმნა კეთილისა შემოქმედსა. ავთანდილს მიხვდა მოსმენა საქმისა სანატრელისა. ადგა და კაბა ჩაიცვა მჯობი ყოვლისა ჭრელისა. უხარის ნახვა ვარდისა, არ ერთგან შეუყრელისა. ამოაჭვრეტა ტურფისა სიახლე საყვარელისა. თქვა, მზეო, ვარდსა სიშორე შენი დამაჩნდეს ესადრე. ბროლი და ლალი გასრულ ვარ ქარვისა უყვითლესადრე. მაშინ რაღა ვქმნა, ვერ ჭვრეტა რა მომხვდეს კვლავ გრძესადრე, ხამს მოყვრისათვის სიკვდილი ესე მე დამიწ წესადრე. პირველ ყმა ვარ, წასვლა მინდა პატრონისა სამსახურად. ხამს მეფეთა ერთგულობა ყოფა გუმართებს ყმასა ყმურად. მერმე ცეცხლი დაუვსია, აღარა მწვავს გულსა მურად. ხამს თუ კაცი არ შეუდრკეს, ჭირს მიუხდეს მამაცურად. ყმა მან უთხრა: მომისმინე, მართლად გითხრობ, არა ჭრელად. რა მიჯნური ველთარბოდეს, მარტო უნდა გასაჭრელად. მარგალიტი არ ვის მიხვდეს უსასყიდლოდ, უვაჭრელად. კაცი ცრუ და მოღალატე ხამს ლახვრითა დასაჭრელად. განგებაა სწორად მოჰკლავს, ერთი იყოს თუნდა ასი. მარტოობა ვერას მიზამს, მცავს თუ ცისა ძალთა დასი. აქათ სამ წელ არ მოვიდე, მაშინ გმართებს გლოვა. ფლასი. წიგნსა მოგცემ, გმორჩილობდეს, ვინცა იყოს ჩემი ხასი. ზედ წაადგა, შეექცევის დროთა დღეთა ანგარიშობს. თქვენი ესღნეს ორანიღა, ამათ სულთქმას არ აიშობს. ვა თუ საქმე გამიმჟღავნდეს, კვლა ამისთვის გულმაშიშობს. ავსა კარგად ვერვინ შეცვლის, თავსა ახლად ვერვინ იშობს. კვლაცა იტყვის, დათმობა სჯობს და თავსავე ეუბნების. დღეთა მეტად ნუ მოჰკვდები, გული ჩემი ნუ დადნების. უღმრთოდ ვერას ვერ მოვაწევ, ცრემლი ცუდად მედინების. განგებასა ვერვინ შესცვლის, არ საქმნელი არ იქმნების. აჰა, მიხვდა ავთანდილსა, ღაწვთა ცრემლით არ დათოვნა. რადგან ცუდად არ წაუხდა მას ეზომი გარეთ ყოფნა. კაცსა მიხვდეს საწადელი, რას ეძებდეს მისი პოვნა, მაშინ მისგან აღარ ახამს გარდასრულთა ჭირთა ხსოვნა. მიეწურა, იგონებდა ახლოს შეყრა ვითა აგოს. საუბარმან უმეცარმან შმაგი უფრო გააშმაგოს. ხამს თუ კაცმან გონიერმან ძნელი საქმე გამოაგოს, არ სიწყნარე გონებისა მოიძულოს, მოიძაგოს. იტყვის თუ ამას იტყვითა, მას ფერი შეეცვალების, ვისთვის მე ხელი უცილოდ მას ცრემლი ემალმალების, კვლავ უთხრა: დაო მიჯნური მტერთაცა შეებრალების. ესეც აიცი, სიკვდილსა თვით ეძებს, არ ეკრძალების. აწ-დაო შენთა ხელთაა ჩემი საბელი ყელისა. სხვად უღონოა უშენოდ ჩემი აპყრობა ხელისა. რასაცა მიზამ შენ იცი, შენ ხარ წამალი ხელისა. თვარა ვის მცექმნა გვარლითა შეკვრა თავისა მრთელისა. უბრძანა: დაო, ეგია მსგავსი შენისა გულისა, მაგრა არ არის ქვეყნადა წამალი ამა წყლულისა. ვის ძალუძ პოვნა კაცისა თვით სოფლად არ მოსრულისა. ჩემი ლხინია სიკვდილი გაყრა ხორცთა და სულისა. აწ ვაშად მოხვე, მიამა ნახვა შენისა პირისა. ტანად საროდა პირადმზე მამაცად მსგავსი გმირისა. მაგრა გარჯილხარ, არა ხარ გარდაუხდელი ჭირისა. ძნელია პოვნა კაცისა ღმრთივ ზეცით განაწირისა. ტარიელ უთხრა: მე შენი გული აწ მემხურვალების. მიკვირს თუ ნაცვლად მაგისად შენ ჩემი რა გევალების. მაგრა წესია, მიჯნური მიჯნურსა შეებრალების. შენ საყვარელსა გაკყარო, ესე რადგენა ცვალების. მეხვეწებოდა, ლამობდა ჩემგან რასა მესმენასა. ნუ უყოს ღმერთმან გაძლება მემცა ვითმი ვეცენასა. თუ რას ცნობს, ვეჭვობ ამისგან თქვენსა რასა მელხენასა. არს უკეთესი, რაცაღა სწადს განგებასა ზენასა. ყმასა უთხრა: ვინცა კაცმან ძმა იძმოს თუ დაცა იდოს, ხამს თუ მისთვის სიკვდილსა და ჭირსა თავი არ დარიდოს, ღმერთმან ერთი ვითაცხონოს, თუ მეორე არ წაწყმიდოს. შენ ისმენდი, მე გიამბობ, რაცა გინდა წამეკიდოს. აღარა ვიცი, დამვიწყდეს, თუცა დიადი წელია. გიამბო ჩემი ამბავი, განა რაზომცა ძნელია. ცრუ და მუხთალი სოფელი მიწყივ ავისა მქმნელია. მისთა ნაკვესთა წინ წალი დამეცა ხანგრძლად მწველია. მეფემან ახმა დურაჯთა მითხრა მიტანად ქალისა. გამოვუხვენ და წავედით ჩემად სადებლად ალისა. მაშინ დავიწყე გარდახდა მე საწუთროსა ვალისა. ალმას ისახამს ლახვარი, ლახრად გულისა სალისა. ბედითი ბნედა სიკვდილი რა მიჯნურობა გგონია? სჯობს საყვარელსა უჩვენე საქმენი საგმირონია. ხატაეთს მყოფნი ყოველნი ჩვენნი სახარაჯონია, აწ მათნი ჯავრნი ჩვენ ზედა ჩვენგან არ დასათმონია. მიბრძანა თუ გონიერი ხამს აროდეს არ აჩქარდეს, რაცა სჯობდეს მოაგვაროს, საწუთროსა დაუწყნარდეს. თუ სასიძო არ მოუშვა, ვა თუ მეფე გაგიმწარდეს, შენ და იგი წაიკიდნეთ, ინდოეთი გარდაქარდეს. მიბრძანა თუ ხამს დიაცი დიაცურად საქმე დედლად, დიდსა სისხლსა ვერ შეგაქნევ, ვერ ვიქმნები შუა კედლად. რა მოვიდეს სიძე, მოკალ, მისთას პათა აუწყვედლად. ქმნა მართლისა სამართლისა, ხესა შეიქმს ხმელსა ნედლად. მიბრძანა, ჩემთვის ესე დღე ლხინი და სიხარულია. გარდავიხადოთ ქორწილი, ხამს ვითა დასა სრულია. კაცნი გავგზავნეთ, მოვიღოთ ყოვლგნით საჭურჭლე სრულია. უხვად გავსცემდეთ, ვავსებდეთ, სიძუნწე უმეცრულია. ზღვა-ზღვა ცურვა მომეწყინა, მით გამოვე ზღვისა პირსა. გული სრულად გამიმხეცდა, არ ვუსმენდი არც ვაზირსა. ყველა კაი დამეფანტა, დარჩომოდა რაცა ჭირსა. კაცსა ღმერთი არ გასწირავს, ასრე მისგან განაწირსა. კვლაცა მითხრა, ვისცა ღმერთი საროს მორჩსა ტანად უხებს, მას ლახვარსა მოაშორვებს, თუცა პირველ გულსა უხებს. იგი მოგვცემს წყალობასა, მისსა ზეცით მოგვიქუხებს. ჭირსა ლხინად შეგვიცვალებს, არაოდეს შეგვაწუხებს. ჩვენ გავგზავნეთ მენავენი, რომელთაცა კვლავ უვლია. მოგვინახონ იგი მთვარე, ვისთვის ჭირი არ გვაკლია. მუნამ დისცა მოიჭირვე, გონება მან არ დაგლია. ყოლა ჭირი არ ეგების, თუმცა ლხინ მან არ დასძლია. რა ქიმი დასნეულდეს, რაზომ გინდა საქებარი, მან სხვა უხმოს მკურნალი და მაჯაშისა შემტყვებარი. მას უამბოს, რაც ასჭირდეს, სენი ცეცხლთა მომდებარი. სხვისა სხვა მან უკეთ იცის სასარგებლო საუბარი. საწუთრო კაცსა ყოველსა ვითა ტაროსა უხვდების. ზოგჯერ მზია და ოდესმე ცა რისხვით მოუქუხდების. აქამდის ჭირი ჩემზე და აწ ესე ლხინი უხვდების. რადგან შვება აქვს სოფელსა, თვიდრად ვინ შეუწუხდების? ყმა წავიდა სევდიანი, მკერდსა იცემს, ამა დილებს. რომე კაცსა მიჯნურობა ატირებს და გააფრდილებს. რა ღრუბელი მიეფარვის, მზე ხმელეთსა დააჩრდილებს. მის მოყვრისა მოშორვება კვლა აბინდებს, არ ადილებს. ამას მოსთქვამს, ცრემლსა აფრქვევს, ათრთოლებს და აწანწარებს. გულამოსკვნით, ოხრა სულთქმით მიხრის ტანსა მიაწარებს. საყვარლისა სიახლესა მოშორვება გაამწარებს. ვა საწუთრო ბოლოდ თავსა ასუდარებს, აზეწარებს. ყმა მივიდა, საწოლს დაჯდა, ზოგჯერ ტირს და ზოგჯერ ბნდების. მაგრა ახლავს გონებითა საყვარელსა არ მოსწყდების. ვით მწვანილსა თრთვილისაგან პირსა ფერი მოაკლდების, ხედავთ, ვარდსა უმზეობა როგორ ადრე დააჩნდების. გული კრულია კაცისა, ხარბი და გაუძღომელი. გული ჟამჟამად ყოველთა ჭირთა მთმო, ლხინთა მდომელი. გული ბრმა, ურჩი ხედვისა თვით ვერას ვერ გამზომელი. ვერცა ჰპატრონობს სიკვდილი, ვერცა პატრონი რომელი. ამას მოსთქმიდის ტირილით ცრემლისა დასაღვაროთა. კვლა გულსა ეტყვის. დათმობა ჰგვანდეს სიბრძნისა წყაროთა. არ დავთმოთ, რა ვქმნათ? სევდასა მithar რა მოვუგვაროთა?. თუ ლხინი გვინდა ღმრთისაგან, ჭირიცა შევიწყნაროთა. კულა იტყვის: გულო, რასდენცა გაქვს სიკვდილისა წადება, სჯობს სიცოცხლისა გაძლება, მისთვის თავისა დადება. მაგრა დამალე, არ გაჩნდეს შენი ცეცხლისა კვლადება. ავად შეჰფერობს მიჯნურსა მიჯნურობისა ცხადება. მის ყმისა ცეცხლი მედების, წვა მჭირს მისისა მწველისა. მკლავს სურვილი და ვერ ნახვა ჩემისა სასურველისა. მას ჩემთვის სულნი არ შურდეს, შეზღვა ხამს შეუზღველისა. ხამს სიყვარული მოყვრისა, უხვისა, უშურველისა. ყოველსავე მართლად გითხრობ, არ სიტყვასა საკვეხელსა. მიმელის და ვერ მისრულვარ, ესე მიდებს ცეცხლსაც ხელსა. ვერ გავუტეხ ზენაარსა, ვერ გავსწირავ ხელი ხელსა. რამცა სადა გაუმარჯვდა კაცსა ფიცთა გამტეხელსა. მზე დაბრუნდა, არ ვიცოდი მზესა რამცა დააბრუნვებს. აწ ვუშველოდ გვიჯობს, იგი ნაცვლად დღესა დაგვითბუნვებს. ჩემი ჩემებრ არ ვინ იცის, რა მამწარებს, რა მამტკბუნვებს, ცუდთა კაცთა საუბარი კაცსა მეტად დააჭმუნვებს. მეფე ანუ მისნი სპანი ნეტარ ხელსა რას ამხდიან. აწ ვითამცა უცნობოსა გაუწყვეტლად ცრემლი მდიან. სჯობს წავიდე, არ გავტეხნე კაცსა ფიცნი გამოსცდიან, ჭირნი მისგან უნახავნი, დია ვის მე გარდუხდიან? ვაზირმა თქვა, შენი ცეცხლი მეცა ცეცხლად მომედების. ვეღარ ვუჭვრეტ ცრემლთა შენთა სოფელიცა გაქარდების. ზოგჯერ თქმა სჯობს არა თქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ვიტყვი, მოვკვდე, არ ამგამა ჩემი მზეცა თქვენ მოგხვდების. რა მეფემან მოისმინა, გაგულისდა, გაავცნობდა, ფერი ჰკრთა და გასაშიშრად შემხედველთა შეაშთობდა. შეუზახნა. რას თქვი შმაგო, მაგას სხვამცა ვინ მითხრობდა? ავსა კაცსა ურჩევნია, ავსამცა რას ადრე სცნობდა. ვაზირმან გლახ გამორიდნა, მართ ვეღარას ვერ იძრწვინებს. გამოძრწა და გამომელდა, გულსა წყლულსა მოიმტკივნებს. შეის ხასობს, გაის ქუშობს, ენა ასრე მოაყივნებს. მტერი მტერსა ვერ ასავნებს, რომე კაცი თავს აივნებს. ქრთამსა სთხოვს და ამხანაგობს, თუცა ცრემლსა ვერ იწურვებს. მიკვირს, რად სცალს წყლიანობად, რად არ გულსა შეიურვებს. ვინ არ მისცემს ქადებულსა, მოურავსა მოიმდურვებს. თქმულა, ქრთამი საურავსა ჯოჯოხეთსცა დაიურვებს. უმისოდ მყოფი ვერ გავსძლებ, ჯდომასა ვერცა წოლასა. მართ ნადირთაებრ გაჭრასა ვირჩევ მათთან არ ბოლასა. ასრე გასრულსა რად მნუკევს მისთა მებრძოლთა ბრძოლასა. სჯობს უყოლობა კაცისა მომდურავისა ყოლასა. მე ვითა ვთქვა უებრობა სიკეთე და ქება მისი. კაცი იყო საქმისაცა შესაფერი, შესატყვისი. ასრე უნდა მოხმარება გავიდოდეს ვისცა ვისი. ოდეს კაცსა დაეჭირვოს, მაშინ უნდა ძმა და თვისი. იტყვის, როსტან არ გამიშვა, არცა სიტყვა მომისმინა. მან არ იცის, რათა ვინა და სულდგმული ვისგან ვინა. უმისომცა ნუ ცოცხალ ვარ, ნუცა გარე, ნუცა შინა. რაცა საქმე უსამართლო ღმერთმან ვის მცა შეარჩინა. თუცა მისი არ გაწირვა, ჩემგან მტკიცობს, არ სათუობს. გული მისი უნახავი ტირს და სულ თქვამს, ვაებს, უობს. კაცსა არას არ იახლებს, ერიდების, ჰკრთების, ქსუობს. ყოვლი ცრუ და მოღალატე ღმერთსა ხგმობს და აგრე ცრუობს. სამი არის მოყვრისაგან მოყვრობისა გამოჩენა. პირველ ნდობა სიახლისა, სიშორისა ვერ მოთმენა. მიცემა და არას შური, ჩუქებისა არ მოწყენა, გავლენა და მოხმარება მისად რგებად ველთ არ ბენა. თუ მიჯნური ვარ, ერთი ვხამ ხელი მინდორთა მერებად. არ მარტო უნდა გაჭრილი ცრემლისა სისხლსა ფერებად. გაჭრა ხელია მიჯნურთა, რაც ცალს თავისა ბერებად. ასრია ესე სოფელი, შესჯერდი კვლა შეჯერებად. რა მოგშორდე, მახსენებდი, სიყვარული ჩემი გქონდეს. არ ვეშვიშვი მტერთა ჩემთა თავი მონად მომიმონდეს. ხამს მამაცი გაგულოვნდეს, ჭირსა შიგან არ დაღონდეს. მძულს რა კაცსა სააუგო, საქმი არა არ შესწონდეს. ვიცი, ბოლოდ არ დამიგმობ ამა ჩემსა გაზრახულსა. კაცი ბრძენი ვერ გასწირავს მოყვარესა მოყვარულსა. მე სიტყვასა ერთსა გკადრებ პლატონისგან სწავლა თქმულსა. სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა მერმე სულსა. რადგან თავია სიცრუე ყოვლისა უბადობისა, მე რად გავწირო მოყვარე ძმა უმტკიცესი ძმობისა. არა ვიქმ, ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა. მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა ზესთმწყობრთა წყობისა. წაგიკითხავს სიყვარულსა მოციქულნი რაგვარ წერენ, ვითი ტყვიან, ვით აქებენ, ცან ცნობანი მიაფერენ. სიყვარული აღგვამაღლებს, ვით ეჟვანნი ამას ჟღერენ. შენ არ ჯერხარ, უსწავლელნი კაცნი ვითმცა შევაჯერენ. ვინ დამბადა, შეძლებაცა მანვე მომცა ძლევად მტერთად. ვინ არს ძალი უხილავი შემწედ ყოლთა მიწიერთად. ვინ საზღვარსა დაუსაზღვრებს ზის უკვდავი ღმერთი ღმერთად. იგი გახდის წამის ყოფით ერთსა ასად, ასსა ერთად. რაცა ღმერთსა არ ასწადდეს, არა საქმე არ იქმნების. მზისა შუქთა ვერ მჭვრეტელი ია ხმების, ვარდი ჭკნების. თვალთა ტურფა საჭვრეტელი უცხოდ რადმე ეშვდინების. მე ვით გავსძლო ომისობა, ან სიცოცხლე ვით მეთნების. არას გარგებს სიმძიმილი, უსარგებლო ცრემლთა დენა. არ გარდავა გარდუვალად, მომავალი საქმე ზენა. წესი არის მამაცისა, მოჭირვება, ჭირთა თმენა. არ ვის ძალუც ხორციელსა, განგებისა გარდავლენა. მეფეო, ესე თათბირი, მომკალ, ვინ დამიწუნოსა. მეფეო, ნუ თუ წასვლა მან თქვენ ჩემმან დაგაჭმუნოსა. ვერ ვეცრუები, ვერ ვუზამ საქმესა საძაბუნოსა. პირისპირ მარცხვენს ორნივე მივალთ მას საუკუნოსა. არ დავიწყება მოყვრისა, აროდეს გვიზამს ზიანსა. ვხგმობ კაცსა აუგიანსა, ცრუსა და ღალატიანსა. ვერ ვეცრუები, ვერ ვუზამ მას ხელმწიფეს ამ ზიანსა. რა უარია მამაცსა, სულ დიდსა წასვლა გვიანსა. რა უარია მამაცსა, ომშიგან პირის მხმეჭელსა, შემდრკალსა, შეშინებულსა და სიკვდილისა მეჭველსა. კაცი ჯაბანი რითა სჯობს, დიადსა, ქსლისა მბეჭველსა. სჯობს სახელისა მოხვეჭა ყოველსა მოსახვეჭელსა. ვერ დაიჭირავთ სიკვდილსა, გზა ვიწრო, ვერცა კლდოვანი. მისგან ყოველი გასწორდეს სუსტი და ძალგულოვანი. ბოლოდ შეყარნეს მიწამან ერთგან მოყმე და მხცოვანი. სჯობს სიცოცხლესა ნაზრახსა სიკვდილი სახელოვანი. მერმე ვიშიშვი მეფეო, თქვენად კადრებად ამისად. სცდების და სცდების სიკვდილსა ვინ არ მოელის წამისად. მოვა შემყრელი ყოველთა ერთგან დღისა და ღამისად. თუ ვერ აგნახე ცოცხალმან, სიცოცხლე გქონდეს ჟამისად. ილოცავს, იტყვის: მაღალო ღმერთო ხმელთა და ცათაო. ზოგჯერ მომცემო პატიჟთა, ზოგჯერ კეთილთა მზათაო. უცნაურო და უთქმელო, უფალო უფლებათაო, მომეც დათმობა სურვილთა, მფლობელო გულის თქმათაო. თუღა გახსოვს, რა უნდოდა, ისრი ავად რად გაგხადე? მართლად უთქვამს მეცნიერთა, წყენააო ჭირთა ბადე. ესე გვარს ანუ ოდეს იქ საქმე ხოლე გაიცადე. აწ მითხრა თუ რას იტყოდი, თქვი და სიტყვა გააკლადე. თუ თავი შენი შენ გახლავს, ღარიბად არ იხსენები. მაგრა მე რა ვქმნა, გაზრდილო აწ სახლად მართებს სენები. გამაღარიბე, დამაგდე, გულსა გლახ ვისთვის ენები. შენად შეყრამდის პატიჟთა, ჩემთა ვერ იტყვი სენები. მთვარე მზესა მოეშორვოს, მოშორვება გაანათლებს. რა ეახლოს, შუქი დასწვავს, გაეყრების ვერ იახლებს. მაგრა ვარდსა უმზეობა, გაახმობს და ფერსა აკლებს. ჩვენ ვერ ჭვრეტა საყვარლისა, ჭირსა ძველსა გაგვიახლებს. ყმა დაჭმუნდა, ვითამც რამე ჰკრეს ლახვარი გულსა შუა. ქალსა ეტყვის: აჰა დაო, ეგეთი მცა კაცი ნუა. იგი ფიცი ვით გატეხა, არ ვეცრუე, ვით მეცრუა. ვერ იქმოდა, რად მიქადა, თუ მიქადა, რად მიტყუა. გული, ცნობა და გონება ერთმანეთზე და ჰკიდიან. რა გული წავა, იგიცა წავლენ და მისკენ მიდიან. უგულო კაცი ვერ კაცობს, კაცთაგან განაკიდიან. შენ არ გინახვან, არ იცი, მას რომე ცეცხლნი სწვიდიან. ჯერთ მისი მსგავსი სასჯელი არცავი სამბად სმენია. არათუ კაცთა სასჯელი ქვათაცა შესაძრწენია. დიჯლადცა კმარის მას რომე თვალთაგან ცრემლის დენია. თვით რაცა ბრძანოთ მართალ ხართ, სხვა სხვისა ომსა ბრძენია. ესე არაკი მართალი ჩინს ქვასა ზედას წერია. ვინ მოყვარესა არ ეძებს, იგი თავისა მტერია. აწ ზაფრანია, ვის წინას ვერ ვარდი ჰგვანდის ვერია. თუღა მონახავ, მონახე, ქმენ რაცა შენი ფერია. თუ ბრძენი ხარ, ყოვლნი ბრძენნი აპირებენ ამაპირსა. ხამს მამაცი მამაცური სჯობს რაზომცა ნელა ტირსა. ჭირსა შიგან გამაგრება ასრე უნდა ვითქვით კირსა. თავისისა ცნობისაგან ჩავარდების კაცი ჭირსა. ვინ არ ყოფილა მიჯნური, ვის არ სახმილნი სდებიან. ვის არ უნახავენ პატიჟნი, ვისთვის ვინ არ აბნდებიან. მითხრა, უსახო რა ქმნილა, სულნი რა დამოგხდებიან. არ იცი, ვარდნი უეკლოდ არავის მოუკრეფიან. ვარდსა ჰკითხეს, ეგ ზომ ტურფა რამან შექმნა, ტანად, პირად. მიკვირს რად ხარ ეკლიანი, პოვნა შენი რად არ სჭირად? მან თქვა: ტკბილსა მწარე ჰპოვებს, სჯობს იქმნების რაცა ძვირად. ოდეს ტურფა გაიაფდეს, აღარ აღირს არცა ჩირად. რადგან ვარდი ამას იტყვის, უსულო და უასაკო, მაშალ ხინსა ვინ მოიმკის, პირველ ჭირთა უმუშაკო. უბოროტო ვის ასმია, რაცა კარგისა ეშმაკო. რადე მდურვი საწუთროსა, რა უქნია უარაკო. ისმინე ჩემი თხრობილი, შეჯე წავიდეთ ნებასა. ნუ მიჰყოლიხარ თავისა, თათბირსა, გაგონებასა. რაცა არ გწადდეს, იგი ქმენ, ნუ სდევ წადილთა ნებასა. ასრი არ სჯობდეს, არ გეტყვი, რად მეჭვ რასაც ნებასა. საყვარელმან საყვარელი ვით არ ნახოს, ვით გაწიროს. მისკენ მივალ მხიარული, მერმე იგი ჩემ კერძ იროს. მივეგებვი, მომეგებოს, ამიტირდეს, ამატიროს. ჰკითხე ასთა,. ქმენ გულისა, რა გინდა ვინ გივაზიროს. ბრძენი, ვინ ბრძენი, რა ბრძენი, ხელი ვითა იქმს ბრძნობასა. ეგ საუბარი მაშინ ხამს, თუ ცაღა ვიყო ცნობასა. ვარდი ვერ არის უმზეოდ, იყოს დაიწყებს ჭკნობასა. მაწყენ, დამეხსენ, არა მცალს, არც აღა ვახლავ თმობასა. მან უთხრა, სახე რა გითხრა, მის უსახოსა სახისა. ესია ჩემი სიცოცხლე, ჩემი მომცემი ახისა. მჯობი ყოვლისა სოფლისა, წყლისა, მიწისა დახისა. არ სასმენლისა მოსმენა, არს უმჟავესი წმახისა. დამორჩილდა, გაემართნეს ავთანდილ და ამირბარი. ვერ მიგია ქება მათი, ვერა ქება საქებარი. კბილნი ვითა მარგალიტნი, ბაგე ვარდი ნაპობარი. გველსა ხვრელით ამოიყვანს, ენა ტკბილად მოუბარი. ამას ეტყვის, შენთვის დავსდებ გონებასა, სულსა, გულსა, მაგრა შენცა ნუ აგრეხარ, ნუ იწყლულებ ახლად წყლულსა. არას გარგებს სწავლულება, თუ არა იქმ ბრძენთა თქმულსა. არ იხმარებ? რას ხელს ახდი საუნჯესა დაფარულსა? არას გარგებს შეჭირვება, რომ სჭმუნვიდე, რა გერგების? არ თუ იცი, უგანგებოდ არა კაცი არ მოკვდების. მზისა შუქთა მომლოდინე, ვარდი სამ დღე არ დაჭკნების. ბედიც და გამარჯვება ღმერთსა უნდეს მოცა გვხვდების. მოახსენა, ეგ ეს სწავლა ჩემთვის ყოვლად სოფლად ღირდეს. გონიერთა მწვრთნელი უყვარს, უგუნურთა გულსა ღმრიდეს. მაგრა რა ვქმნა, რა გვარ გავსძლო, მეტისმეტი რა მიმჭირდეს. შენცა გჭირან ჭირნი ჩემნი, არ მამართლო, არ მიკვირდეს. ცვილსა ცეცხლის სიმხურვალე უგავს ამა დაენთების. მაგრა წყალსა არსით ახლავს, თუ ჩავარდეს დაცა შრტების. რაცა ვისცა საქმე თვით სჭირს, სხვათა თვისცა ევარგების. თავი დაღმა რად არ იცი, გული ჩემი რა გვარდ ნების. სდევს მიჯნურსა ფათერაკი, საწუთროსა დაანავღლებს, მაგრა ბოლოდ ლხინსა მისცემს, ვინცა პირველ ჭირსა გასძლებს. მიჯნურობა საჭიროა, მით სიკვდილსა მიგვაახლებს. გასწავლულსა გააშმაგებს, უსწავლელსა გაასწავლებს. ასმათ თქვა: ღმერთო, რომელი არ ითქმი კაცთა ენითა, შენ ხარ სავსება ყოველთა, აღგვავსებ მზეებ რფენითა. გაქო, ვით გაქო, რა გაქო, არ საქებელო სმენითა. დიდება შენდა, არ მომკალ ამათთვის ცრემლთა დენითა. სწყუროდეს წყალსა ვინ დაღვრის, კაცი უშმაგო ცნობილი. მე თვალთა ჩემთა მით მიკვირს, რად ვარ ცრემლითა ლტობილი. უწყლობა ჰკლავს და წყალი ზდის, აროდეს არ გახმობილი. ვა, წახდა ვარდი პობილი, ვა, მარგალიტი წყობილი. ამოა, რომე კაცი კაცს ამოს აეუბნებოდეს. მან გაუგონოს, რაცა თქვას, არ ცუდად წაუხდებოდეს. ცოტად ეგრეცა დაუვსებს, ცეცხლი რაზომცა სდებოდეს. დიდი ლხინია ჭირთა თქმა, თუ კაცსა მოუხდებოდეს. ტარიელ ეტყვის: რად უნდა სიტყვისა თქმა მრავალისა, რაცა შენ ჩემთვის გიქნია, ღმერთი მზღველია ვალისა. კმა ზენა არის ზენარად, არ ნაქმარია მთვრალისა. არ დავიწყება მოყვრობა მოყვრისა წარმავალისა. ავთანდილ ეტყვის: რა გითხრა, პასუხი მაგა თქმულისა? შენვე სთქვი ეგე სიტყვაო კაცისა ბრძნადსწავლულისა. ღმერთსა მცა ვით არ შეეძლო კვლა განკურნება წყლულისა. იგია მზრდელი ყოვლისა დანერგულ დათესულისა. ნეტარ მამაცი სხვარაა, არ გასძლოს რაცა ჭირია. ჭირსა გადრეკა რად უნდა, რა სასაუბრო პირია. ნუ გეშის, ღმერთი უხვია, თუცა სოფელი ძვირია, რასცა მიწვრთნილ ხარ, იწვართე, გკადრო უწვრთელი ვირია. მაგ საუბარსა ეს ესჯობს, ისმინე ჩემი თხრობილი. მქმნელი საქმისა ძნელისა, კაცი მცა იყო ცნობილი. ვერას ვერა იქმს ნაყოფსა, ვარდი უმზეოდ ჭნობილი. შენ ვერას ირგებ, მე გარგებ, ძმა ძმისა უნდა ძმობილი. მან უბრძანა: აღარ გაწყენ, არცა სიტყვა გამეტადდეს. არ მომისმენ, რაზომ იცა, საუბარი მიდიადდეს. თუ არ მოგყვეს საყვარელი, შენ მას მიჰყევ, რაცა სწადდეს. ბოლოდ ყოვლი დამალული საქმე ცხადად გამოცხადდეს. ლექსთა მკითხველო, შენი მცა თვალი ცრემლისა მღვრელია. გულმან გლახ რა ქმნას უგულოდ, თუ გული გულსა ელია. მოშორვება და მოყვრისა გაყრა კაცისა მკვლელია. ვინცა არ იცის, არ ესმის, ესე დღე როგორ ძნელია. თხა მოკლეს და მიითრიეს, ცეცხლი შექმნეს ზღვისა პირსა. სვეს და ჭამეს, რაცა ჭამა შეფერობდა მათსა პირსა. მას ღამესა ერთად იყვნეს, ერთგან მიწვეს ხეთა ძირსა. ვხგმობ მუხთალსა საწუთროსა, ზოგჯერ უხვსა, ზოგჯერ ძვირსა. ვა სოფელო, რაში განხარ, რას გვაბრუნებ, რა ზნე გჭირსა? ყოვლი შენი მონდობილი ნიადაგმცა ჩემებრ ტირსა. სად წაიყვან სადაურსა, სად აღუფქვრი სადით ძირსა? მაგრა ღმერთი არ გასწირავს კაცსა შენგან განაწირსა. ავთანდილ მისი გაყრილი ტირს მისწთომია ხმაცამდის. იტყვის თუ ღვარი სისხლისა კვლაც ამდენია, კვლაც ამდის. აც აგრე გაყრა ძნელია, ვით მაშინ შეყრა დაცამდის. კაცი არ ყველა სწორია, დიდი ძეს კაცით კაცამდის. თუ ერთისა მოშორვება მზისა ზამთრის გაგვამცივნებს, მე გლახ ორნი დამიყრიან, გული ამად რა დარივნებს. მაგრა კლდესა არა შესწონს, არაოდეს არ იმტკივნებს. წყლულსა დანა ვერ აჰკურნებს, გაჰკვეთს, ანუ გაამსივნებს. მოდი ასპიროს, მარგერა, მან დამწვა ცეცხლთა დაგითა. ვინ მარგალიტსა გარეშე მოსცავს ძოწისა ბაგითა, შენ დააშვენებ კეკლუცთა დაშვენებითა მაგითა. ვისმე გლახ ჩემებრ დააგდებ, გახდი ცნობითა შმაგითა. აწ გულსა ეტყვის, ვითამცა გდის ცრემლი არ გაგხმობია, რას გარგებს მოკლა თავისა, ეშმა ძმად თურე გძმობია. მე ვიცი, ჩემსა ხელმქმნელსა თმად ყორნის ბოლოს თმობია, მაგრა თუ ჭირსა არ დასთმობ, ლხინი რა დასათმობია. ლაშქართა შიგან შეიქმნა ხმა ტირილისა დიდისა, ზოგთაგან ხოკა პირისა, ზოგთაგან სრევა რიდისა. ფრიდონ ტირს, მოსთქვამს ხმამაღლად, გაყრილი წლისა შვიდისა. უხანობა და სიცრუე ვა საწუთრო საფლიდისა. ყმა მან უთხრა, ვინცა ჭმუნავს, ცუდია და ცუდად სცდების. რაცა მოვა საქმე ზენა, მომავალი არ აქვთ ცდების. მე მივინდობ სისხლთა თქვენთა, შემოვისხამ და ამწვთების. ვინცა გებრძვის, ხრმალი ჩემი, ბრძოლთა თქვენთა დააცვდების. გაუმარჯვდა ომი მათი, ვითა სწადდა მისსა გულსა. ზოგთა ჰკადრეს ზენა არი, ნუ დაგხვოცო შენსა სჯულსა. არ დახოცნა, დაიმონნა, დარჩომოდა რაცა წყლოლსა. მართლად იტყვის მოციქული, შიში შეიქმს სიყვარულსა. კაცო, ძალსა ნუ იქადი, ნუცა მოჰკვეხ ვითამ თვრალი. არას გარგებს ძლიერება, თუ არ შეგწევს ღმრთისა ძალი. დიდთა ხეთა მოერევის, მცირე დასწვავს ნაბერწკალი. ღმერთი გფარავს, სწორად გაღკვეთს, შეშა ვისკრა თუნდა ხმალი. ყმამა ნუთხრა: მადლი ღმერთსა, შემოქმედსა, არსთა მხადსა, ვისგან ძალნი ზეციერნი განაგებენ აქ-აქ მნათსა. იგი იქმან ყველა კასა, იდუმალსა, ზოგსა ცხადსა. ხამს ყოვლისა დაჯერება, ბრძენის ჯერა მოწევნადსა. მიღმა ვუთხრა, ვა თუ გაწყრეს, შეხედვაცა დამიძვირდეს. თუ არა ვთქვა, რაგვარ გავსძლო, ცეცხლი უფრო გამიხშირდეს. ვთქვა და მოვკვდე, ანუ დავრჩე, ერთი რამე გამიპირდეს. მას მკურნალმან რაგვარ ჰკურნოს, თუ არ უთხრას, რაცა სჭირდეს. თქვა ყვავი ვარდსა რას აქნევს, ანუ რა მისი ფერია. მაგრამ მასზე და ბულბულსა ჯერთ ტკბილად არ უმღერია. უმსგავსო საქმე ყოველი მოკლეა, მითო ხერია. რა უთქვამს, რა მოუჩმახავს, რა წიგნი მოუწერია. თქვა, დიადსა ვინცა უყვარს, გაექსვის და მისცემს გულსა. აუგი და მოყივნება არად შესწონს ყოლა კრულსა. რაც აიცის, გაუცხადებს, ხვაშიადსა უთხრობს სრულსა. მიჯობს მივყვე, განღასადმე ვცნობ საქმესა დამალულსა. კვლავ იტყვის, ვერვინ ვერას იქმს, თუ ეტლი არ მოსთმინდების. მით რაცა მინდა, არა მაქვს, რაცა მაქვს, არ მომინდების. ბინდის გვარია სოფელი, ესეთურ ამად ბინდდების. კოკასა შიგან რაცა დგას, იგივე წარმოდინდების. რა მეფემა ნუსენს წინა, სხვა მრავალი დოსტაქანი, კვლა შესვეს და კვლა აუვსნეს, სხვა ფარჩნი და სხვა ჭიქანი, დაავიწყდეს იგი ფიცნი, რა მუსაფნი, რა მაქანი. მართლად თქმულა, არ ამართებს, ყვავსა ვარდი, ვირსა რქანი. კვლაცა იტყვის, ნუ დავაჭნობ, შვენებასა ვარდთა ფერსა. ვეცადო რას, ნუ თუ ღმერთმან მომარიოს ჩემსა მტერსა. სიკვდილამდის ვის მოუკლავს, თავი კაცსა მეცნიერსა. რა მისჭირდეს, მაშინ უნდან გონებანი გონიერსა. მონათა მიხვდა სიხარბე მის საჭურჭლისა ძვირისა. დავიწყდა შიში მეფისა, ვითა ერთისა გზირისა. გამოპარება დაასკვნეს მის უებროსა პირისა. ნახეთ, თუ ოქრო რასა იქმს, კვერთხი ეშმაკთა ძირისა. ვა ოქრო მისთა მოყვასთა აროდეს მისცემს ლხენასა. დღეც სიკვდილამდის სიხარბე შეაქნევს კბილთა ღრჭენასა. შესდის და გასდის, აკლია ემდურ ვის ეტლთა რბენასა. კვლაა ქასულსა დაუბამს, დაუშლის აღმაფრენასა. მის მთვარისა სადაობა კვლა გიამბო, საქმე კვლაცი. აწუწინა ესე გითხრა, რას მექადდა ისი კაცი. მე გლახ ვიყავ მისი ნეზვი, იგი იყო ჩემი ვაცი. კაცსა დასვრის უგულობა და დიადსა ბოზი ნაცი. ავთანდილ უთხრა, ნუ გეშის, წიგნსაცა აგრეს წერია. მოყვარე მტერი ყოვლისა მტრისაგან უფრო მტერია. არ მიენდობის გულითა თუ კაცი მეცნიერია. ნუ ღარ იშიშვი იმისგან, აწიგი მკვდართა ფერია. დღესა ერთსა საღამოჟამ ჩასვლა იყო ოდენ მზისა, წავდეგ წინა დარიჯაქთა. კარი მიჩნდა ხანაგისა. ვიგონებდი, სევდა მკლვიდა მისისავე გონებისა, ვთქვი, კრულია ზენაარი ყოვლისამცა მამაცისა. მომცრემლნი მისგან ნადენნი ქვათაცა დასალბონია. გიშრისა ტევრი აგუბებს, ვარდისა ველსა ფონია. ფატმან მასზე დაიხარებს, მართ ვითა იადონია. თუ ყვავი ვარდსა იშოვნის, თავი ბულბული ჰგონია. ამამონათა ჩემზედა გარდაუხდელი გულია. ამოდ მსახურეს თქვენი მცა გული ამათთვის სრულია. ქება რად უნდა მას ვინცა თქვენთანა ხანდაზმულია. მსგავსი ყველა იმ მსგავსსა შობს, ესე ბრძენთაგან თქმულია. პირსა იხოკს, ღაწვთა სისხლი ჩასდიოდა მისსა მჭვრეტსა. რაც ავქმენო, არ უქნია არცა შმაკსა, არცა რეტსა. წყალი სწრაფვით რად დავასხი, ცეცხლსა ძნელად დასაშრეტსა, ჩქარა დეცეს, ვერ გაუძლებს გული ლხინსა მეტისმეტსა. მე მოვკალ ჩემი მოყვარე, რა მართებს გაწმილებულსა? თავსა ვაბრალობ საქმესა, არ დასმით გაგონებულსა. ცრუ კაცი კარგად ვერ აიქმს საქმესა გაძნელებულსა. თქმულა სიწყნარე გმობილი სჯობს სიჩქარეს აქებულსა. ზამთარი ვარდთა გაახმობს, ფურცელნი ჩამოსცვივიან. ზაფხულის მზისა სიახლე დასწვავს, გვალვასა ჩივიან. მაგრა მასზე და ბულბულნი ტურფასა ხმასა ჰყივიან. სიცხეს წვავს, ყინვა დააზრობს, წყლულნი ორჯელვე სტკივიან. აგრევე გული კაცისა მოსაგვარებლად ძნელია. ჭირსა და ლხინსა ორსავე ზედამართ ვითა ხელია. მიწყივ წყლულდების საწუთრო მისი აროდეს მრთელია. იგი მიენდოს სოფელსა, ვინცა თავისა მტერია. ავთანდილ უთხრა, ნუ გეშის, ეგე ამბავი მრთელია. ლხინი მოგვეცა, მოგვშორდა, ყოველი ჭირი ძნელია. მზე მოგვიახლა, უკუნი ჩვენთვის აღარა ბნელია. ბოროტსას ძლია კეთილმან, არსება მისი გრძელია. ინდოთ მეფე მხიარული ასმათს რასმე უბრძანებდა. ერთმანეთსა ეხვეოდეს, სიხარული ატირებდა. ვარდსა ზედა ყორნის ბოლო ნამსა თხელსა აპკურებდა. კაცსა ღმერთი არ გასწირავს, თუმცა კაცი შეიგებდა. იგი ნიცა დაემოწმნეს, ამა მისსა ნაუბარსა. მუნდა აგდეს ქალი ასმათ, ფრიდონ მისცემს საჩუქარსა. თვით სამასსა ცხენოსანსა წაიტანდეს გმირთა დარსა. ბოლოდ ღმერთი გაუმარჯვებს ყოვლსა პირველ შენაზარსა. გვირაბის კარსა ჭაბუკი 10,000 მცველია. მათ ლომ ნახეს ქალაქი მთვარე დგას მუნ ნათელია. თქვეს ვითა თბიროთ, ვითა ვქმნათ, აწ გამორჩევა ძნელია. 100,000-სა აჯობებს, თუ გამორჩევით მქმნელია. ფატმან ხათუნს მის მჭვრეტსა ედებოდა ცეცხლი ნელი. მოეხვია, გარდუკოცნა ხელი, ფერხი, პირი, ყელი. იტყვის, ღმერთო, რა გმსახურო, განმინათლდა რადგან ბნელი. ვრცან სიმოკლე ბოროტისა, კეთილია შენი გრძელი. ასმათ ჰკადრა, მადლი ღმერთსა, ვარდნი ვნახე არ დაზრულნი. ბოლოდ ასრე გააცხადნა გონება მან დაფარულნი. სიკვდილიცა სიცოცხლედ მიჩს, ოდეს გნახენ მხიარულნი. სჯობან ყოვლთა მოყვარულთა პატრონ-ყმანი მოყვარულნი. დიდებულთა თაყვანისცეს მოახსენეს დიდი ქება, რომე ღმერთმან გაგვახარნა კურთხეულარს მისი ღმრთება. ჩვენ გვიჩვენა პირი თქვენი, აღარა გვწვავს ცეცხლთა დება. წყლულსა მისგან დაკოდილსა მასვე ძალუძს განკურნება. ეგ საქმე მე და ჩემსა საყვარელსა შეგვამდურვებს. ვა თუ გაწყრეს, გაგულისდეს, კუშტი გულსა შეაურვებს. ამბავსაცა დამიძვირებს, ჭვრეტისათვის მომასურვებს. შენდობასა ხორციელი კაცი ვერა დამიურვებს. დიამძულს მეტი მოყვრისა შიში კრძალვა და რიდობა. მძულს გაუწყვეტლად კუშტობა და სულ მძიმობა, დიდობა. თუ მოყვარია, გულისა ქმნას ჩემკენ მონაზიდობა. თვარა მე ჩემდა, იგ მისდა, დიას ჯობს კიდის კიდობა. ამ საქმესა დაფარულსა ბრძენი დივნოს გააცხადებს. ღმერთი კარგსა მოავლინებს და ბოროტსა არ დაბადებს. ავსა წამერთ შეამოკლებს, კარგსა ხანგრძლად გააკვლადებს. თავსა მისსა უკეთესსა უზადო ჰყოფს, არ ազადებს. ფრიდონს უთხრა: ვალი შენი ჩემგან ძნელად გარდიხდების. მაგრა თქმულა, კარგის მქმნელი კაცი ბოლოდ არ წახდების. აც საჭურჭლე რაზომიცა აქა ძეს და ანიდების, შენი იყოს ყველა კაი, შენ წაიღე, ვითა გვხვდების. მეფე ყელსა ეხვეოდა, მას ლომსა და ვითა გმირსა. ახლოს უზის, ეუბნების, აკოცებს და უჭვრეტს პირსა. იგი მზედა ხელმწიფობა, ასრე მიხვდა ვითა ღირსა. მაშინ ლხინი ამოარის, რა გარდიხდის კაცი ჭირსა. ქალსა შესწბა, გაუკვირდა ავთანდილის გვერდსა ჯდომა. ფერი ჰკრთა და გაუფიცხა შედა გამო გულმან კრთომა. მეფე ეტყვის: შვილო, ჩემგან გაქვს სირცხვილი თუ რა ზომა? ბრძენთა უთქვამს სიყვარული, ბოლოდ მისი არ წახდომა. ტარიელს და ცოლსა მისსა მიხვდა მათი საწადელი. შვიდი ტახტი სახელმწიფო საშვებელი გაუცდელი. მათ პატიჟთა დაავიწყებს ლხინი ესე აწინდელი. ყოლა ლხინთა ვერიამებს კაცი ჭირთა გარდუხდელი. ყოვლთა სწორად წყალობასა ვითა თოვლსა მოათოვდეს. ობოლ ქვრივნი დაამდიდრნეს და გლახაკნი არ ითხოვდეს. ავთა მქმნელნი დააშინნეს, კრავნი ცხვართა ვერ უწოვდეს. შიგან მათთა საბრძანისთა თხა და მგელი ერთად სძოვდეს. ესე ასეთი სოფელი არ ვისგან მისანდობელი, წამია კაცთა თვალისა და წამწამისა მსწრობელი. რასა ვინეძებთ, რას აქნევთ, ბედია მაყივნებელი. ვის არ შეუცვლის, კარგია, ორისა ვიყოს მხლებელი.